ერთ ხაზს გავიღვიძე, რა უკვე მოვასწარე მაკიაჟის გაკეთება, იმიტომ რომ დღეს მაქვს კლიპის გადაღების მესამე დღე. კლიპს ვიღებ ლოს-ანჯელესში, მიღებს ოქროს ადამიანი, ყველა ინფორმაცია შემდეგ მასზე აუცილებლად გეტყვით და ვინც ლოს-ანჯელესში იქნებით აუცილებლად თქვენც გამოიყენებთ და მოკლედ ყოველთვის იყო ჩემი ძალიან დიდი სურვილი რომ ლოს-ანჯელესში გადამეღო კლიპი, იმიტომ რომ არის სასწაული ლოკაციები და ამ სიმღერას ერთად Forever, რომელიც მე დავწერე და მიუძღვენე ჩემს სიყვარულს, ძალიან მოუხდა. ასევე ალბომში მაქვს კიდევ ერთი ქართული სიმღერა, რომელიც რუსა მორჩილაძემ დამიწერა და არის უმაგრესი სიმღერა, მეგობრებო, და ამ სიმღერაზე კლიპს უკვე საქართველოში გადავიღებ. ესე იგი, ორი ახალი კლიპი იქნება გზაში ამ წელს. ნუ შეიძლება სამი, შეიძლება ოთხიც, მაგრამ ჯერჯერობით დაგეგმილი არ მაქვს. მაგრამ აი ძალიან ველოდები ამ სიმღერას როდის გამოვა, იმიტომ რომ საოცარი კადრები გადავიღეთ.